წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, მამა ალექსანდრე გალდავაა ჩვენთან ერთად. მამაო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. მე მინდოდა, რომ თქვენ მოგესმინათ აქ ყველა განსხვავებული მოსაზრება და ამის შემდეგ შემომეყვანეთ პირდაპირ ეთერში. ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად, თქვენი მოსაზრება. რას ფიქრობთ თქვენ? გაქვთ შეხება მრევლთან? რუსთან, მე თქვენს მინდა ამაზე რომ დაგისვათ კითხვა. იგივე თქვენი მრევლის განწყობაზე რას გვეთქვეთ ამ კონკრეტულ ამბავთან მიმართებაში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ურჩევთ, რაში არის გამოსავალი? მოგესალმებით. ბატონო ინგა, მივესალმებით თქვენ სტუმრებს, თქვენ ტელემაყურებლებს. თავიდან დავიწყებ სამძიმარის სიტყვით ყველას, ვისაც ეს ტრაგედია თავს გადახდა და უახლოეს პერიოდში მით უმეტეს იმ ოჯახებს, რომლის დღეს წარმოდგენილები არიან, და ყველას წლების განმავლობაში, ვისაც შეეხო უბედურება და თავის ოჯახის კისერზე გადაიტანა ეს ტრაგედია. მიუსამძიმრებ მას და ღმერთმა ქნას, რომ მომავალში მსგავსი რამ საქართველოში არ იყოს. მაგრამ მე სამწუხაროდ ვერ მოვისმინე იმის გამო, რომ გელოდებოდით ჩართვას, ვერ ვისმენდი გამომსვლელების აზს, ამიტომ უწუხ არ მესიამუნება თუ ვინმეს აზს დავემთხვევი და ამიტომაც შეიძლება განსხვავებული საერთოდ ვერ ვთქვა. თუმცა რომ მომესმინა გამომსვლელების აზრი, ალბათ ცოტა სხვანაირადაც ვისაუბრებ. ძირითადად ყველა იმაზე თანხმდება, მამა ალექსანდრე, რომ აუცილებლად ხელისუფლებამ დროულად უნდა იმოქმედოს და უნდა გაეცეს პასუხი მთავარ შეკითხვას, რის გამოც შვილმკვდარი მამა გამოვიდა ქუჩაში. ეს არის აქ პოლიტიკური განსხვავებების მიუხედავად, ხო ყველა ინდამე თანხმდებით, ეს არის ყველა ჩვენი სტუმრის მოთხოვნა. კარგით, მაშინ მეც შეუერთდები ამ პათოს და ვიტყვი, რომ ნამდვილად ეს საქმე უნდა იქნეს სრულად გამოძიებული და ყველა პასუხზე უნდა იყოს, ყველა შეკითხვაზე პასუხი უნდა იყოს გაცემული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ მე მინდა ორი საკითხი გამოყო ამ საქმესთან და ზოგადად ქართულ რეალობასთან დაკავშირებით. ერთია, როცა მართლაც ხდება რაღაც პრობლემა, ხდება ტრაგედია და არასაკმარისად ხდება გამოძიება საქმის რასაკვირველია, ბოლომდე მიყვანა არ ხდება და ბოლომდე სიმართლე არ ირკვევა და არის ნახევრად სიმართლე. ეს ნახევრად სიმართლე არის ჩვენი ქართველების, არ ვიცი რომელი ქართველების, მაგრამ აი დღევანდელი საქართველოსი დამახასიათებელი. ან არის ტყუილი სრული, ან არის ცილისწამება ამ ტყუილთან ერთად, ან არის გვერდზე ნახევრად სიმართლე. და აი ეს მდგომარეობა იმაში, რომელშიც ახლა ვიმყოფებით, ზუსტად გაგრძელება აი ამ რეალობისა, რომელზეც მე ვლაპარაკობ. ანუ ხდება რაღაცის გარკვევა, მაგრამ რაღაცის მიჩქმალვა ხდება. მე ვფიქრობ, ამის მიზეზი არის ის, რომ საბოლოოდ არ დაესვა, ესე იგი, წერტილი საკითხს, რა არის სიმართლე, რა არის თეთრი და რა არის შავი. არ შეიძლება, რომ ადამიანმა, რომელიც რაღაცა რეჟიმის შევქმნელი მეხოტყვე მაინც იყოს, იმან დაიწყოს სრულად ფერი იცვალოს და ახალი რაღაც სამყაროს შექმნა დაიწყოს. მე ვფიქრობ, რომ ის რეჟიმი, რომელიც მანამდე არსებობდა საქართველოში, ეხა კი ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას, მაგრამ ითხოვს ეს ამის ეთერი, ითხოვს ამ ფორმას, ვფიქრობ, რომ საბოლოოდ უნდა გარკვეულიყო, რა იყო ეს, უნდა სრულად შეფასებულიყო და რაღაცნაირად დაგვერქვა ამისთვის სახელი. და დღეს ხედავთ, რომ რაღაცა ამ ძალასთან მიახლოებული და მეხოტპეები თუ თვითონ თავისი ხელით არაკეთებდნენ იმ საზიზღრობებს, რაც ვნახეთ, ყოველ შემთხვევაში მეხოტპეები იყვნენ და დღემდე რჩებიან. ეხლა ხდება იგივე ამ ხალხის მიერ ამ საქმის გამოძიება, რაც ჩემთვის პირადად, მე წარმოვადგენ მხოლოდ და მხოლოდ ჩემ თავს,
არის ძალიან სამწუხარო ამის მოსმენა, დანახვა და გაგება და მე მიჩნდება სრული ესე იგი ნეგატიური დამოკიდებულება ამ მოვლენისადმი. ჩვენ უნდა ვაკეთოთ პოლიტიკა, ვაშენოთ მომავალი სუფთა ხელებით. მათ ვინც გაისვარეს ხელი, მონანიება ყოველთვის შეიძლება, სრულფასოვანი მოქალაქეობის აღდგენა ყოველთვის შეიძლება, ეკლესიის გზა ყოველთვის აღია. ჩვენი საქართველოსთვის ყველა მოქალაქისთვის არის ეს, მაგრამ პოლიტიკა აღარ უნდა აწარმოოს იმ ხალხმა, ვინც აი საშინელება შექმნეს, რაშიც ვიცხოვროთ. ჩვენ მეგონი მოკლე მეხსიერება გვაქვს და გვავიწყდება სულ რაღაც რამოდენიმე წელიწადში, რამოდენიმე წლის უკან რა იყო. ეს ერთი. მეორე, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ეს არის მონტალური პრობლემა. მე მერწმუნეთ და ფიქრობ, რომ დარწმუნებული ვარ ამაში, რომ რაზეც ვლაპარაკობ ეხლა, რომ სრულად ვარ დარწმუნებული, რომ ვერავინ, ვერც ერთი სასამართლო, ვერც ერთი ღია პროკურატურა თუ სამართალდამცავი თუ მწარმოებელი ორგანო, რომელმაც უნდა გამოიძიოს, ვერ გამოიძიეს საქმეს, თუ არ იქნება ჩართული მონაწილეების ღიაობა, თუ ისინი არ იქნებიან თანამონაწილეები გამოძიების. ვერავინ ვერასდროს ვერ მოხდება ამ შემთხვევაში. ყველას ვინც მონაწილეობდა, ვინც ხედავდა მეზობლებიდან დაწყებული, იმ ბავშვები დამთავრებული, რომელ მხარესაც არ უნდა ყოფილიყვნენ ისინი, მშობლებით გაგრძელებული. არ ისურვეს მათ თანამშრომლობა, ამ ხელას ისასტიკე მოხდა, მათ თვალწინა არ ისურვა ბევრმა ადამიანმა თანამშრომლობა. ესეც ტრაგედია. მესმის, ამას ვლაპარაკობ ზუსტად, რომ არ ისურვა 100 კაციდან 96-მა. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რაც კი საქართველოში არსებობს და ოდესმე არსებულა უახლოეს პერიოდში და მომავალშიც არსებობს. და მე ვშიშობ, რომ ნებისმიერი ადამიანი დღეს ჩემი ჩათვლით, თქვენი ჩათვლით და ყველა ის გამომსვლელის ჩათვლით ზუსტად იგივე მდგომარეობაში რო აღმოჩნდა. დიახ, ხმა გაწყდა мама ალექსანდრეს. ჩევიან ისინი. დიახ. ბატონო? არა, არაფერი, ეთერში ხარ. დიახ, мама. დიახ, ანუ ზუსტად ადეკვატურად მოიქცეოდით. ზუსტად ისე, კი, ჩვენ სიტყვით ვლაპარაკობთ, მაგრამ როგორც კი ჩვენ შვილს შეეხება და ჩვენი შვილი ნებისმიერ ხარეს რო აღმოჩნდეს, იცი, დაზარალებულია, გარდაიცვალა, მაგრამ ჩვენი შვილის მეგობრებს ვერ ვეუნებით, რომ თქვას სიმართლე. იმიტომ რომ იმან უნდა იცხოვროს იმ საქართველოში, რომელსაც მიეწებება ჩამშვების იარლიკი და მას გაუჭირდება ცხოვრება საზოგადოებაში. მერწმუნდეთ, გაუჭირდება და ბევრი გამომსვლელი იქნება პათოსით, რაღაცა მაღალი სიტყვებით, ხმამაღალ, მაგრამ თავზე გადატანის შემთხვევაში ადეკვატურად მოიქცეოდა, ისე როგორც მიქცეოდა. ამაზე მე კი არა, დიმიტრი უზნაძე ლაპარაკობს თავის განწყობის თეორიაში, როცა შენ კონკრეტულ გარემოში შეიძლება საუბრობდეს სულ სხვა რამეზე, მაგრამ კრიტიკულ მომენტში იქცევ ისე, როგორი საფუძველი შენ გაგაჩნია. რა ფასეულობასაც შენ ატარებ, გესმით? და ამიტომ ჩვენი პრობლემა ამ შემთხვევაში არა სამართალ დამცავებისკენ ვიშვიროთ ხელი, სახელმწიფო კი ბატონო, თეთრი ძაფითაა ნაკერი, მწვანე დაფაზია ეს ყველაფერი დაწერილი, ნიშნულობა არ აქვს. თავარია, რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს პრობლემა. მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ, თუ გინდათ დავასრულოთ. კი ბატონო. ყავდა მრევლი მეგობარი, რომელიც დადიოდა ჩემთან ხან ახსარებას, ხან წვალობდა გამოსორების მხრივ, რომელიც დადიოდა და უზბეკეთში ქურდობდა. მაინც უზბეკეთში დადიოდა საქურთავად. და რო ვეკითხებოდი, რატო უზბეკეთში თუ ქურდობ, რა მნიშვნელობა აქვს? ადიკო, არა, უზბეკეთი ყველაზე კაი ადგილია, იმიტომ რომ ასმა კაცმა რო დაგინახოს, რო იპარავ, არც ერთი არ დაგასმის. ყველა გაიხედება გვერდზე და არავინ ის დაზარალებულიც კი შენზე ჩვენებას არ ზეცებს. ამიტომ უზბეკეთია საუკეთესო ქვეყანა ამ მხრივ. აი, ჩვენც თუ გვინდა, რომ უზბეკეთს დავემსგავსოთ და არ დავემსგავსოთ ცივილურ რაღაცა მოაზროვნე ქვეყანას, მაშინ
უნდა დავდგეთ იქ, სადაც არა ქურდული, ქუჩური რაღაცა რემენაშნირას მენტალიტეტია, არამედ მენტალიტეტია საღი, გონიერი აზრის, როცა შენ სამოქალაქო თუ ქრისტიანული თუ ღრმა ესე მოქალაქეობრივი შინაარსის მქონე ადამიანი აღჭურვილი ამ ყველაფერი პასუხისგებლობით, სიმართლეზე ამბობ სიმართლე. მადლობა. არ უნდა დაგვავიწყდეს, ჩაშვება კი არ არის ეს. სიმართლეზე თქვი სიმართლე და იქნები ქრისტიანი. თუ იტყვირო სიმართლეზე პირიქით, ტყუილს მოიტყუები და არაფერი არ დაგინახავს, არაფერი არ გინახავს და ჩემი რაღაცა ქოხი გვერდზია, მაშინ საქართველოს არ აშენდება. და ესეთი მდგომარეობა რამდენიც არ უნდა საპარლამენტო კომისიები ქმნან, რამდენიც არ ოპოზიცია მოიწვიონ, რაც არ უნდა კარგი პროკურორი მოიყვანონ, საქმე არ გამოსორდება. მადლობა მამა ალექსანდრე. დავინახოთ ჩვენთან. მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან რამეზე ისაუბრეთ. თქვენ ჩვენი უბედურება არის ის, რომ პირველივე დღიდან ჩვენ ვიცოდით, რომ უამრავმა მოწმემ, უამრავმა ადამიანმა უარი თქვა თანამშრომლობაზე მოკლული ბავშვების მეგობრებმაც, მერერა რომ ისინი არასრულწლოვნები არიან, მშობლების ვალდებულებაც არის ხანდახან ასეთ მნიშვნელოვან მომენტში, რომ შვილებს მიუთითონ რა არის სწორი გზა. მადლობა დიდი, კარგად ბრძანდებოდეთ. მამა ალექსანდრე გალდავას ვემშვიდობები და გაძლევთ.